მოსამართლე მერაბ ჯორბენაძემ თბილისის განვითარების ფონდის საქმეზე გიგი უგულაოსა და მისი შვილი სატელეფონო საუბარი მტკიცებულებად არ დაუშვა. როგორც მოსამართლე მიმდინარე სასამართლო პროცესზე განაცხადა, აღნიშნული ჩანაწერის მოპოვება ეწინააღმდეგება ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპულ კონვენციას პირად ცხოვრებასთან მიმართებაში. არ დაკმაყოფილ ადვოკატების შუამდგომლობა ზურაბ ადეიშვილის და გიორგი სააბანაძის გამოკითხვის ოქმების მტკიცებულებად საქმეზე დართვასთან დაკავშირებით. მოსამართლის განმარტებით გამოკითხვის ოქმები პროცედურული ნორმების დარღვევით არის მოპოვებული, თუმცა ადვოკატებს ადეიშვილის და სააბანაძის დაკითხვა სასამართლოში საქმის არსებით განხილვაზე შეუძლიათ. ისინი მოწმეთა ნუსხაში არიან. მოცემული შემთხვევაში გიორგი საბანაძის და ზურაბ ადეიშვილის გამოკითხვები ჩატარებულია საქართველოს ფარგლებს გარეთ, სხვა სახელმწიფოებში, სადაც არ ვრცელდება საქართველოს სასამართლოს საპროცესო კოდექსის მოქმედება. ამასთან აღნიშნული არ არის გათვალისწინებული საქართველოს საერთაშორისო ხელშეკრულებებითა და შეთანხმებებით. სასამართლოს მიაჩნია, რომ სატელეფონო საუბრის ფარული მიყურადება ჩაწერის შედეგად მოპოვებული კრებსი წარმონაბეჭდებს მტკიცებულებითი შეხება არ გააჩნია ფრადებულების მიმართ წარდგენილ ბრალდებას და ქმედებასთან, რომლის გამოც ხორციელდება სისხლის სამართლის პროცესი და შესაბამისად ისინი არ უნდა იქნეს დაშვებული საქმის არსებით განხილვაზე. ჩემი ორი ქალიშვილი ჩემთან ერთად არ ცხოვრობს და პერიოდულად შამბატკირა ჩვენ ვიკრიბებით ხოლმე. ეხება, რომ როდესაც ლება მას, როდის არა აქვს ფოტოგრაფია, მეორე ბავშვი ცეკვაზე დადის, იმეცადინა თუ არა თინა, რაშვება ის პატარა ბავშვი, რომელიც მათ კიდევ ძმა ყავთ. აი ესეც საუბარია. მე მაინტერესებს უბრალოდ რა ნაწილში ნახეს მათ ეს, რატო არის მნიშვნელოვანი ეს.